საქართველოს სახელმწიფო დროშის დღე აღნიშნეს ავღანეთში მტკიცე მხარდაჭერის მისიის შტაბ-ბინის ბაზაზე. ღონისძიების ფარგლებში ქართველმა მშვიდობის მოყოფელებმა გარდაცვლილ სამხედრო მოსამსახურეთა მემორიალი გვირგვინით შეამკეს. შემდეგ კი კოალიციური ძალების წარმომადგენლებისთვის ქართული ხალხური სიმღერები და ცეკვები შეასრულეს. მოწვეულ სტუმრებს შორის იყვნენ მტკიცე მხარდაჭერის მისიაში მონაწილე კოალიციური ძალების წარმომადგენლები, ამერიკელი, პოლონელი, ჩეხი, რუმინელი სამხედროები, ასევე სამოქალაქო პირები. Специальные операции бисталебис рейнджерта батальонис газлере були асеули самшидобо миссияс экси твис канмолобаши шиаструлебс. База ЕРЗЕ, картуль мафшидобис кофелема, аугнишнет картуль еронули дроши сдре. Армоват гинет картуль цекови да симгереби, минда висарге блошем тхови да миулоцо срулият сакартуль да койлам шидобис мкофел. Мьенич эбатуара.